Kenemaduli brendebi kartul momkhvarebls siakhleebs da ozobs orma partnerma kompaniam Rehau da gnaukhma arkitektorebs da samshenebulo kompaniis aromadgilebs akhali produktebi zarudgines kompania Rehau momkhvarebls panjrebis fasadebis da gatvobis akhali sistema shestavoze kholo gnaukhma amjirat samshenebulo industriashi umaglesi kharis khis tsementis pila nagvabaneli zarmoadgine ertoplevi prezentatsia dges Sheraton Medekhi Balashi gaimarta. Rehau-ს მხრიდან ძირითადად იქნება ორი თემა, ეს არის ფანჯრების და ფასადების სისტემები და გათბობის სისტემები. Rehau ფანჯრების პროფილებს 1958 წლიდან აწარმოებს და დღეს უკვე ბაზარზე, მსოფლიო ბაზარზე ლიდერია და ყველასთვის ცნობილია. ასევე მეორე მნიშვნელოვანი პროდუქტი არის გათბობის სისტემები. Და ჩვენი მოხარებლები, ჩვენი პარტნიორები დავაწუნოთ კიდევ ერთხელ იმაში, რომ კნაუფი არის მაღალი ხარისხის და მაღალი სტანდარტების გარანტი საქართველოს ბაზარზე და მსოფლიოში. შესაბამისად, ჩვენ წარმოადგენელი გვაქვს უმაღლესი ხარისხის ცემენტის ფილა, ამჯერად აკვაპანელი, რომელიც კარგად არის ცნობილი უკვე სამშენებლო წრეებში.